აი ზოგჯერ ჯოჯოხეთში ცხოვრობ, მე ძალიან ხშირად მეკითხებიან, ვინ გაფინანსებს. სიკეთეც და ბოროტებაც ყველა ადამიანს უკან ბუმერანგებით გვიბრუნდება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით. რამდენი მოხუცი ხავთ? ამჟამად ეხლა აქ მყავს 12, სამი საავადმყოფოში მყავს სამი გარდამეცვალა. ეხლა მყავს იქ მე ქალი ამჟამად სიმსივნე როა აქ ისეთი. ერთადერთი შვილი გარდაცვლილი ყავს. ყველაზე ახალგაზრდა არის ახლა ლია რომ ყავს იქ ფსიქიატრიულიდან არის მოყვანილი. გუშინ დღეს არ ამიყენებია წევს და არამ არაკითხავს. აი სულ თვალს გავახელთო რა აი დღეს რა გავუკეთო რა ვაჭამო როგორ ვასიამოვნო ესენი სამთარში კომუნალურების გადასახდელად მჭირდება ყველაზე ნაკლები 2000 ლარი. მე ვერ ვიშოვე სპონსორი, აი შენდობას თქო ყველას, არავის არაფერს არ ვაძლევ და არაფერი, მაგრამ ვაკეთოთ სიკეთე და აი ამ გაჭირებულ ხალხს ის 2000 ლარი თვეში როგორ ახლა იმდენი ისეთი ადამიანების მეტი რა არის, რომლებსაც აქვთ თანხა და 2000 ლარი არაფრად არ მიაჩნიათ, ხო? ხო არიან ესეთები? ადამიანები რომლებიც ამაღამ რესტორანში მათ ათასობით ლარებს დახარჯავენ. ძალიან ხშირად მეკითხებიან, ვინ გაფინანსებს? მე მაფინანსებს უფალი დიდება უფალს. მე პენსიაზე მყავს ესენი. გაჭირდებათ ყველაზე მეტად, აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი როდ ყველაზე უპირველესი არის პამპერსი და ჰიგიენური რაღაცები და ელემენტარული წამლები. მე ბევრ წამლებს არ ვასმენ, მინდა წნევის წამალი. მინდა აი მალამოები რაღაც ფეხის და ემის ხელების, მინდა ქაფურის სპირტი, ძალიან ბევრი საბანი მჭირდება. აი ეს რომელიც ირეცხება ის საბანები. და აი ლოცვისთვის დრო გრჩებათ. კი, ლოცვისთვის დილას ადრე ვდგები. 10 საათისთვის უკვე მე მზათვა დამთავრებული მაქვს ყველაფერი და ვეხმარებიან ჩემს თანამშრომლებს რომ საჭმელი დავასხა, გავაკეთო ისე. ასე მგონია რომ ჩემს მედი ისე კარგად ვერავინ ვერიზაზებ. მე ისეთი თუ მომხდარა რომ აი სასწაულებრივად განკურნებულავინ. მყავდა მაჭარაშვილი მირანდა, შვილმა მომიყვანა. იმის მე ის შვილი მე არ მინახია. ფიქრობდით რომ აი სადღაც ერთ ორ კვირაში გარდაიცვლება. სამი წელი იყო ჩემთან, რო გარდაიცვალა და ურეკე, მაგრამ კაცშვილი არ მოასოხა. აი ზოგჯერ იყო ჯოჯოხეთში ცხოვრობ მე, იმიტომ რომ მონაზნისთვის ერისში ცხოვრება არის ძალიან რთული. მე 18 წელია რაც მონასტერში მივედი, სამი შვილი მყავს, 6 შვილიშვილი. და გადავწყვიტე რომ აი რატომღაც ვერ ვიპოვე ადამიანებში ის, რასაც მე ვეძებდი. საღამოს როცა ლოცვის მერე რო დავწვებით და ჩავფიქრდებით, აბა დღეს მე რა გავაკეთე? სიკეთე თუ ბოროტება? რომელმა აჯობა? სიკეთე მაჯობა თუ ბოროტება მაჯობა? აქედან გამომდინარე ნელ-ნელა იმ უარყოფითს გავწმინდავთ და უფალი შემოვა ჩვენში. მე ერთში რო ვიყავი, მაშინაც მქონდა ორგანიზაცია იმედი ერქვა და აი ვეხმარებოდი, მაშინ ტოვილობა იყო და ძალიან გაჭირებული ხალხი და მარტოხელა დედები და ყველა ადამიანი სიკეთეს აკეთებს თავისი სულიერებისთვის, თავისი სულისთვის. სიკეთეც და ბოროტებაც ყველა ადამიანს უკან ბუმერანგებით გვიბრუნდება. მოვეფეროთ მოხუცებს. აი ეს არის ჩემი ბოლოს სიტყვა, იმიტომ რომ ჩვენც მოხუცდებით და ვის რა ბედს გვაკისრებს უხალი არავინ არ ვიცი. ვაკეთოთ სიკეთე და გვიყვარდეს ერთმანეთი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.